Пандемия დასასრულს უახლოვდება, ის ჯანდაცვის министрის სიტყვებია, როგორც თავად განმარტავს ამის თქმის საფუძველი ჰოსპიტალიზაციის ყოველდღიური ინფიცირების და სიკვდილიანობის შემცირებული შემთხვევებია. Параллелურად коронавирусის საწინააღმდეგო препарати Паксловиди უკვე საქართველოსია. Да, მიუხედავად მოწოდებებისა, ვაქცინაციის ტემპი სასრულეს მნიშვნელოვნად ჩამორჩება. 400,000 დოზამდე ფაიზერი ამ დრომდე აუთვისებელია. Ამ ფონზე უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ დაწესებული რეგულაციების მნიშვნელოვნად შემსუბუქების გადაწყვეტილება მიიღო. Ერთი წლის განმავლობაში პირველად 24 საათში გარდაცვლილთა რიცხვი რადიკალურად შემცირდა. კორონავირუს 7 ადამიანი ემსხვერპლა. Ინფიცირებულთა მაჩვენებელი კი 1000-ზე ოდნავ მეტია, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანაში ეპიდვითარება დასტაბილურდა, პანდემია კი დასასრულისკენ მიდის. Ამ ფონზე აზრი დაკარგა COVID რეგულაციებმა, გადაწყდა, რომ 28 მარტიდან გაუქმდება პირბადი სტარების ვალდებულება გარე სივრცეებში. Руазе наклебия უკვე ჰოსპიტალში ვინც კურნალობს დღეს, ასევე სიკვდილიანობას ხედავთ, რომ ძალიან შემცირებულია, ბოლო ერთ წლის მანძილზე ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო 7 შემთხვევა, წინა დღეებში 8-ამდე. Მოსახლეობის დამოკიდებულება სიახლისადმი არაერთგვაროვანია. ნაწილი გადაწყვეტილებას დროულს უწოდებს, მეორე ნაწილი კი საფრთხეს ჯერ კიდევ ხედავს. Სწორია თუ არა ეს გადაწყვეტილება? Სწორია, სწორი. Იმით აქამდეც უნდა მოექცნა. Შეიძლება დროულიც იყოს, მაგრამ თავდაცვის მიზნით მე მაინც ალბათ ვატარებ პირბად ეს. Რომ მოხსნიან იმის მერეც ვივლი. გადამდებია მაინც ეს დაავადება და სავარაუდოდ არ არის მიზანს შეწონება. Აღარ არის საფრთხე რაფრის. Უწყებათა შორის ის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით უქმდება კიდევ რამდენიმე COVID რეგულაცია. Უქმდება რაოდენობრივი შეზღუდვა, როგორც საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე, ასევე სპორტულ, სახელოვნებო თუ სხვა სახის ღონისძიებებზე, მათ შორის სოციალურზე. ეგრეთ წოდებულ დისტანციურზე მყოფი თანამშრომლები დაუბრუნდებიან თავიანთ სამუშაო ადგილებს. Საქართველო რეგიონში პირველი ქვეყანაა, რომელმაც დღეს კორონავირუსის სამკურნალო პრეპარატი მიიღო. Pfizer-ის მიერ წარმოებული Paxlovid-ი უფასო იქნება ქრონიკული დაავადებების მქონე და ასევე კორონავირუსით ინფიცირებული მძიმე პაციენტებისთვის. ითქვა, რომ მედიკამენტი ვირუსის გამრავლების უნარს ზღუდავს. ეძლევა 5 დღის განმავლობაში უკვე დადასტურების შემდეგ, რათა მას არ გაურთულდეს დაავადებად. ეს მედიკამენტი იძლევა ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის შემცირებას 99%. Რადგან ქვეყანაში COVID ინფიცირებულთა ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელმაც რადიკალურად იკლო, ცალკეული COVID ცენტრების საჭიროება აღარ არის. შესაბამისად კლინიკები ნელ-ნელა გადადიან მუშაობის ჰიბრიდულ ფორმატზე. Ჩვენ ეხლა შესაძლებლობა გვაქვს სრული იზოლაციის COVID ნაწილის ინფრასტრუქტურულად გულისხმობ და ასევე ჩვეულებრივი სომატური პაციენტების იზოლაციის ხალკე შემოსასვლელების არსებობის. Пандемиის დაწყებიდან დღემდე ქვეყანაში კორონავირუსით 1,600,000-ზე მეტი მოქალაქე დაავადდა. ვირუსულმა ინფექციამ 16,678 ადამიანი იმსხვერპლა. Ზუსტად 7 თვის წინ ქვეყანაში გარდაცვალების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა, 86 გარდაცვლილი ერთ დღე-ღამეში.